მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის აი ესეთი თემა მოვამზადე. სად მიდის მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდითაა? როცა თქვენს გვერდითაა, სად მიდის მისი ფიქრები? შეიძლება თქვენზე ფიქრობდეს მთლიანად, მაგრამ როცა თქვენს გვერდით არის, შეიძლება სხვაზედაც ფიქრობდეს, ან სხვაზე, ან სხვა სიტუაციაზე. მოდით შევხედოთ აბა რა ხდება მის ტვინში, როცა თქვენთან არის ახლოს. როცა თქვენს გვერდით არის, სად მიქრის მისი ფიქრები, ან სად მიდის, სად იპარება მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდით არის. მოდით ვნახოთ. სად იპარება მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდით არის. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩვენი საყვარელი ტარო. აი ეს ოშო ძენ ტარო გაიშლება თქვენთვის და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად და ვიმსჯელებთ ასეთ საკითხზე: სად მიიპარება მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდით არის? სად მიდის მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდით არის? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ერთად? და როგორ ხედავთ თქვენ ერთად? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები თავიდან, როგორი გრძნობები ქონდა თქვენს მიმართ და ეხლა? შესაბამისად ორ არგანს ამოვიღებ: თავიდან და ეხლა. მესამე: თქვენი სურვილი, რომ ჩაფიქრებული პიროვნება იყოს სულ თქვენთან. თქვენი სურვილი, როგორ ხედავს ამ სურვილს? და ნუ შეიძლება კიდევ დავამატოთ, ნუ აქვე გამოჩნდება ალბათ, ჩავეკითხები. მესამე: მეოთხე: რა ურთიერთობაა ეს? როგორ ხედავს ტარო, ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? რა არის ეს, რა ურთიერთობა? რისი მომტანია თქვენ ცხოვრებაში? რა მოგიტანათ? რამდენად ღირებულია? და ასე შემდეგ. ამას ჩავეკითხები. მეხუთე: თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აი ეს პირველი: თქვენ ერთად. თქვენ ერთად როგორ ხედავს ამას ტარო? იცით რა არის, აქ ამოდის, რომ თითქოს ჭვიდობა ერთი წამით მესამე არგანსაც ამოვიდებ. აჰა, თქვენ ერთად, თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის თქვენი რაღაცნაირი ისეთი ბუნდოვანი, მძინარე მდგომარეობაში ყოფნა. თითქოს ახალი რაღაც დაიწყება, ახალი პერიოდი, ახალ საფეხურზე ადის თქვენი ურთიერთობა და რაღაცას დაინახავთ. ამის მერე აი ეს ახალი რაღაც, ხო, შეიძლება გაგაკვიროთ, შეიძლება გაგაოცოთ და ან შეიძლება გაგახაროთ კიდეც. ვნახოთ აბა როგორ გაგრძელდება მოვლენები. ყოველ შემთხვევაში ახალი ეტაპი დაიწყება თქვენს ცხოვრებაში, შეიძლება უკვე დაიწყო კიდეც რაღაცა სიახლის, მაგრამ მანამდე კი ვენი რაღაცა მთვლემარე მდგომარეობა ჩანს, როცა ადამიანი ვერ ამჩნევს ბევრ რაღაცას კონკრეტულ პიროვნებაში. ან შეიძლება ვერ ამჩნევდეს აი რა სიტუაციაშიც იმყოფება, იცით? აი შეიძლება ბურანში იყოს, ან შეიძლება უბრალოდ იმდენად სუფთასულის ადამიანი იყოს, რომ ვერ გრძნობდეს უბრალოდ მის ირგვლივ რა ხდება და საერთოდ რა სიტუაციაში უხდება ცხოვრება. მეორე: მისი გრძნობები თავიდან და ეხლა. ნახოთ თავიდან მისი გრძნობები როგორი იყო. თავიდან შეიძლება ითქვას, რომ ბოლომდე არც გახსნილა არასოდეს. თავიდან ნახეთ რა ხდება. თქვენ თავიდანვე გაფრთხილებდათ სამყარო მინიშნებებით, რომ ყოფილიყავით ფრთხილად, ყოფილიყავით ყურადღებით და აგრეთვე იცით რა არის, იცით ვინ გაფრთხილებთ.
ახლობელი გარდაცვლილი ვინ ყავთ? შეიძლება ორი ადამიანი იყოს, ან შეიძლება რამდენიმე. ვინც ხედავენ თქვენს სიტუაციას, თქვენს მდგომარეობას არსებულ სიტუაციაში. მოკლედ გაფრთხილება იყო ადრევე. გაფრთხილება, გამაფრთხილებელი სიგნალი, გამაფრთხილებელი ნიშნები. ამას შეიძლება თქვენ ყური არ წუგდეთ, შეიძლება მიხვდით რაღაცას, მაგრამ უბრალოდ გვინდოდათ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა და ნუ იყავით და ხართ ეხლაც. რაც შეეხება მისი გრძნობები ეხლა. რაღაცნაირად ჩაიკეტა ეს პიროვნება. უკვე აღარ არის ისეთი სითბო, აღარ მოდის მისგან და თითქოს შეიცვალა კიდევაც, რაღაცაშია საქმე, რაღაც თითქოს რაღაც ისინი როგორ გითხრათ, იცით, რა დაუყენა თავის თავს. რაღაცა რეჟიმი. თითქოს რაღაცა რეჟიმში მოაქცია თავისი თავი, რაღაც აი ბორკილები. ხელოვნურად ბორკილები, მაგრამ ეს მას სურს, მისი ნების გარეშე კი არ ხდება. ეს მას სურს და იმიტომ აკეთებს ამას, ამ ყველაფერს. მესამე, თქვენი სურვილი იყოს თქვენთან ერთად სულ. თქვენი სურვილი. კი ბატონო, თქვენი სურვილი იყოს თქვენთან ერთად ყოველთვის. ეს პიროვნება არის დიდი, დიდი სურვილია მისი. შეიძლება იყოს ნატრობდეთ კიდევაც, ლოცულობდეთ ამაზე, რომ იყოს თქვენთან ერთად. ვნახოთ, ახლა მე მინდა აქ ჩავეკითხო. რა ენერგიები შემოვიდა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში? რა ენერგიები შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში? ეს არის ცეცხლთან თამაში, ჩვეულებრივი. ორი განსხვავებული ენერგია, ორი განსხვავებული ტემპერამენტი. ეს არის, როგორც ხშირად მიგვქვამს, ტკბილმწარე ურთიერთობა. დიდი სიყვარული და ბევრი კითხვის ნიშნები. რა იქნება, როგორ იქნება? თქვენთან იქნება თუ წავა? ერთად იქნებით თუ არა? აი რაღაც ხართ ერთად, მაგრამ რაღაც ბუნდოვანი მომავალი. არა და გინდათ რომ თქვენთან იყოს. პერსპექტივა კი კითხვის ნიშნები. მეოთხე, რა ურთიერთობაა ეს? რა არის ეს ურთიერთობა? მე მგონი თქვენ უკვე აცნობიერებთ თუ რა ურთიერთობაა ეს. თქვენ უკვე გაქვთ ამაზე კითხვებზე პასუხები, თუ რა ურთიერთობაა ეს. პერსპექტივაც იცით უკვე. იცით პერსპექტივაც. მაგრამ თქვენ ახლა ტაროდან ელოდებით რაღაც ისეთ დამადასტურებელ პასუხს. აბა თუ ისეთი პასუხი ამოვა, როგორსაც მე ვფიქრობ, თორე პასუხი თქვენ გაქვთ უკვე ამაზე. თქვენ აცნობიერებთ უკვე ამ ურთიერთობას და ვნახოთ, აბა შეიძლება ითქვას, რომ უკვე სწორ გზაზე დგეხართ. რაღაცა სიტუაციებმა თქვენ დაგაყენათ სწორ გზაზე, ხოლო მანამდე იყავით ძილბურანში. სწორედ ეს არის თქვენი სულის განვითარებისთვის, რომ იყოს სამყაროდან მოვლენილი, ეს გაკვეთილი, ეს განსაცდელი, რომელმაც თქვენ რაღაცაზე აგიხილათ თვალები. და სწორედ აი ეს არის ეს. აცნობიერებთ, გაცნობიერება ხდება უკვე. იმ სიტუაციის, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და მივედით ამ შეკითხვამდეც. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მოვიდა სიჩუმე. სიჩუმე. აი ნახეთ. ამასთან დაკავშირებით ზდუმხართ თქვენს, ზდუმს ტაროც და ზდუმს სამყაროც. ვინაიდან სამივე მხარეს ამაზე უკვე პასუხი აქვს. პერსპექტივა ამ არსებული ურთიერთობის. ჩავეკითხოთ აბა, უფრო დავა კონკრეტოთ. პერსპექტივა, როგორ ჩანს ამ ურთიერთობის პერსპექტივა? ეს არის ჩვეულებრივი გამოცდილების მიღება, ცხოვრებისეული გამოცდილების მიღება. არც ისეთი სასიამოვნო, ნუ იყო პერიოდი, რომ ძალიან სასიამოვნო და ძალიან ბედნიერი, მაგრამ ხომ გახსოვთ თქვენ სამყაროს დაუწერელი კანონი? ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება იცვლება ხოლმე, ნუ შესაბამისად. Ну, ძალიან დიდი უბედურებით არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ბედნიერება, ძალიან დიდი სიხარულის ხანგრძლივობა ცოტა არ იყოს საეჭვოა, ხო, უმრავლეს შემთხვევაში. 80%-ში საეჭვოა, რომ დიდხანს გაგრძელდეს.
ამიტომ ზომიერებას თუ დაიცავს ადამიანი, გაცილებით უფრო სტაბილური იქნება ასეთი ბედნიერებაც და ასეთი სიყვარულიც, ასეთი სიხარულიც. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი მომავალი, იმიტომ რომ რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და რაღაცაც იწყება. ვნახოთ რა იწყება თქვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ აშკარად სწორგზაზე დგებით, აშკარად თქვენი გამოღვიძება იწყება და შევხედოთ ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი როგორ ხედავს ოშოძენ დარო თქვენს მომავალს? ისევ და ისევ გამოღვიძება ჩანს, კი ბატონო, გავიგეთ ეს უკვე. თავიდან დაბადება. შეიძლება ითქვას, რომ აი თავიდან დაბადების ტოლფასი, აი ეს. რაღაცა ახალი. დავნახოთ აბა რა მოგელით, რა იქნება. მიმღებლობა. წყლის დედოფალი. რაღაცა დიდი ბედნიერება მოდის კიდევ თქვენკენ. დიდი ბედნიერების მოლოდინი ჩანს აქ. აბა რა იქნება ეს რა სახის მოლოდინი? ნახეთ. ნახეთ აშკარად უკვე გამოღვიძებულზე, უკვე დაჭკვიანებულზე. თქვენ დგავთ ნაბიჯებს და თქვენ აი ეხლა აფასებთ ცხოვრებას, აი ეხლა აფასებთ ბედნიერებას, ეხლა აფასებთ ყველაფერს იმასთან შედარებით, რაც იყო. რაც იყო, ის იყო რა იცით, ძილბურანი და აი ადამიანს თავში რო უქრის რაღაცა ესეთი პეპლები და რაღაცა, ხო? და აი ეს პეპლები სადამდე მიიყვანს ადამიანს, კაცმა რო არ იცის ეს გადაჭაბებული გრძნობები, ვნებები და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ ახლა აი ამ ახალ პერიოდში პირდაპირ იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, როცა ადამიანი აფასებს, გადაფასება ხდება, გადაფასება რომ რა იყო წარსული და რა არის ახლა. პრიორიტეტულად თქვენთვის უფრო სხვა საკითხები წამოიჭრება წინა პლანზე. ეს უფრო არის სულიერება, მენტალური თქვენი სფერო, რაღაც მენტალური განვითარება. შეიძლება სხვა რამით დაკავდეთ, რაღაც განათლებით, სწავლით, შემოქმედებითობით, შეიძლება რაღაც უნარებიც გაქვთ თქვენ, შემოქმედებითი უნარი. კი ბატონო, თქვენ სამყაროს ძალიან უყვარხართ. შეიძლება ითქვას, რომ აი აქამდე მოგცათ თქვენ შანსი სამყარომ, რომ მიიღოთ რაღაცა გამოცდილება და აი ამ კვენწარე ურთიერთობიდან, რაც თქვენ გაიარეთ, გამოსულიყავით მშრალად, რომ არ დასრულიყავით, ასე ვთქვათ, ჭაობში ჩახვედით და ამოხვედით ისე, რომ ძალიან დიდი ვნება არ მიგიღიათ, ასე ვთქვათ. სამყაროს ძალიან უყვარხართ და ნუ კიდევ გრძელდება თავგადასავლები თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ უკვე გაცნობიერება ხდება ყველაფრის. ეს ხართ თქვენ უკვე. თქვენ, რომლისთვისაც ადრე მიღებული ბედნიერება დღეს უკვე არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ დღეს თქვენ ბედნიერი ხართ, იცით რითი? რომ თქვენ უბრალოდ ამაღლდით ბევრ ვიღაცაზე და ბევრ რამეზე. თქვენმა გონებამ გაიმარჯვა თქვენ სხეულზე, თქვენ ვნებებზე. თქვენ გამარჯვებული ხართ და ეს გამარჯვება ისეთი ტკბილი იქნება თქვენთვის. ისეთი ტკბილი იქნება თქვენთვის და იცით როგორი კმაყოფილებას იგრძნობთ საკუთარი თავისგან, საკუთარი ქცევებისგან, რომ თქვენ შეძელით მშვიდობიანად გამოსვლა ამ, ნუ რა ვიცი, ჭაობი დავარქვათ, აი ამ სივრციდან, რომელშიც თქვენ იყავით მთლიანად ჩაფლული. აი ეს აი თვით კმაყოფილებას იგრძნობთ, უზარმაზას. აბა ვნახოთ ამის მერე თქვენი და რითი კავდებით, აბა ვნახოთ რითი იქნება თქვენი გონება დაკავებული. სამყაროსთან ახლოს დადგომა. ეხლა დაინახავთ თქვენ სამყაროს მადლს, სამყაროს სიკეთეებს და ეხლა დააფასებთ. ეხლა კი არა, მომავალში. მომავალში თქვენ დააფასებთ, თუ რამდენად ყარები ხართ თქვენ სამყაროს. გამოცდა, განსაცდელი, რომელიც იყო ერთის მხრივ მწარე, მეორის მხრივ ძალიან, ძალიან ძვირფასი. ძალიან ძვირფასი იქნება თქვენთვის. ეს იქნება თქვენი გადამრჩენელი, თქვენი სულის
და ხორცის გადამრჩენელი გამოცდა და გაკვეთილი. ასე გვიფრთხილდება ჩვენ სამყარო. დიდი მადლობა, რომ იყურებდით, დიდი მადლობა, რომ ისმენდით. თქვენთვის გაიშალა ოშო წენ ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო. ჩვენი ბრძენი ტარო და ვისაუბრეთ, ესე იგი, სად მიდის მისი ფიქრები, როცა თქვენს გვერდითაა. მისი ფიქრები შეიძლება ითქვას მიდის ყველგან, მაგრამ არა თქვენთან. თქვენთან ეს პიროვნება იყო, აი ფიქრების გარეშე, როგორ გითხრათ, აი სულის გარეშე რა. აი სულის გარეშე შეიძლება მას არ შეეძლო, რომ სულით ყოფილიყო თქვენთან. ის იყო თქვენთან უბრალოდ ხორციელად. რამდენთაც ეს პიროვნება სულიერების განვითარების ძალიან დაბალ დონეზე იმყოფებოდა და არ დაგწყდეთ გული, არაფერზე არ დაგწყდეთ გული. თქვენ მიღებული გექნებათ უძვირფასესი გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი და თქვენ ბევრად მაღლა დაინახავთ თქვენს თავს, ვიდრე ის არის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, პრინციპში შეიძლება ჩვენს ვიდეოს რაღაცა სხვა სახელწოდებაც კი დავარქვათ, იმიტომ რომ მისი კონკრეტული ფიქრები არ გამოჩენილა, იმიტომ რომ უფრო წინა პლანზე წამოიწია, რა იცით, რომ უბრალოდ სხვადასხვები იყავით და სხვადასხვები ხართ. აი ეს უნდა დაინახოთ. სხვადასხვები ხართ, სხვადასხვა გზაზე იმყოფებით. ამ პიროვნებამ შეძლო რაღაცა პერიოდი თავის გზაზე გადაეყვანეთ, მაგრამ რაც არაბუნებრივად ხდება, ის ისევ ბუნებრივ მდგომარეობას უბრუნდება. თქვენ ისევ თქვენს გზას უბრუნდებით. მომავალში შეიძლება უკვე დაიწყო კიდევაც ეს პროცესი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო. გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქმოთ. ამ მადლიერებას დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ბარველობა. მომავალ შეხვედრამდე. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას და მავიწყდა, რომ მეთქვადროულად შეგიძლია დამირეკოთ და დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. 599577343. ვიმეორებ 599577343. ხო, ამ ბოლო დროს დაემატა კიდე Telegram-იც. აი ეს აპლიკაცია შეგიძლია იქაც მომწეროთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატება. მომავალ შეხვედრამდე.